გავგზავნებთ საუბარს ჰეშტეგით ნატო აქაურობას. ბათუმი ნატოს ჩრდილოატლანტიკური საბჭოს დელეგაციას მასპინძლობს. დელეგაციის შემადგენლობაში შედიან ალიანსის 29 წევრი ქვეყნის მუდმივი წარმომადგენლები. საგარეო საქმეთა სამინისტროს ცნობით, დელეგაციას ნატოს გენერალური მდივნის მოადგილე როუს გოტმიოლერი ხელმძღვანელობს. ვიზიტის ფარგლებში დაგეგმილია ნატოს გენერალური მდივნის მოადგილის ლექცია ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში. ჩრდილოატლანტიკური საბჭო ბათუმის პორტს დაათვალიერებს, ასევე დაათვალიერებს საქართველოს სანაპირო დაცვის ხომალდებს. გამართება შეხვედრები საქართველოს პრეზიდენტთან, პრემიერ-მინისტრთან, პარლამენტის თავმჯდომარესთან, პარლამენტის წევრებთან და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებთან. ასევე დაგეგმილია ნატო საქართველოს კომისიის ხდომა საქართველოს პრემიერ-მინისტრისა და ნატოს გენერალური მდივნის მოადგილის თავმჯდომარეობით. ნატოს ჩრდილოატლანტიკური საბჭოს ეს ვიზიტი საქართველოსთვის უკვე მეხუთეა. ვიზიტის მნიშვნელობისა და ქვეყანაში მიმდინარე სოციალური პოლიტიკური ვითარებას მიმოვიხილავთ საერთაშორისო გამჭვირვალობას საქართველოს აღმასრულებელი დირექტორის მოადგილესთან, გიორგი ონიანთან ერთად. გიორგი, ჩვენთან ერთად იმყოფება, შეგიძლიათ მოხვიდეთ და დავიწყოთ საუბარი ჯერ ბუნებრივია აღნიშნული ვიზიტის შესახებ, როგორია ვიზიტის მნიშვნელობა და ვიზიტის ფარგლებში რა არის ძირითადი თემები, რასაც განიხილავთ. დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში მოგესალმებით და მინდა რომ კიდევ ერთხელ გამოხატო ჩვენი სოლიდარობა თქვენს მიმართ, თქვენი ტელევიზიის მიმართ და ძალიან მაგარ საქმეს აკეთებთ და გააგრძელებთ ეს აკეთება. რაც შეეხება ამ ვიზიტს, თქვენც აღნიშნეთ, ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტია. ეს არის სიმბოლური ვიზიტი. ეს აჩვენებს ქართველებსაც, ჩვენს მოქალაქეებსაც და მთელ მსოფლიოსაც, რომ ნატო საქართველოს პარტნიორობა ეს არ არის რაღაც უბრალო სიტყვები, ჩვენ რეალურად, ასე ვთქვათ, ჩვენი ყოველდღიურობით, ჩვენი ყოველი ნაბიჯით უახლოვდებით ნატოს სულ უფრო და უფრო და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის ის გზა სწორედ, რომლითაც ჩვენ ძალიან მალე გავხდებით ამ კლუბის წევრები. გიორგი, საინტერესოა, როგორ იყო, ასე ვთქვათ, რა ოფიციალური განცხადებები გაკეთდა მაგალითად დღევანდელი დღის განმავლობაში და როგორ შეხვდა საქართველოს მთავრობა, ასე ვთქვათ, აღნიშნულ შეხვედრას? ხო, ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციები ამ შეხვედრას სრულად არ ვესწრებით. ჩვენთვის, ასე ვთქვათ, ცალკე იყო გამოყოფილი დრო და ელჩები ცალკე შეხვდნენ ჩვენ, მათ აინტერესებდათ, ასე ვთქვათ, ის ალტერნატიული თუ რეალური სურათი, რომელსაც ისინი ვერ ხედავენ ხოლმე მთავრობის წევრებთან შეხვედრის შედეგად. რაც მეც მედიიდან მოვისმინა ეს ყველაფერი, რაზეც თქვენ მეკითხებით, ძალიან კარგია, რომ დეკლარირების დონეზე უმაღლესი ხელისუფლებაც კიდევ ერთხელ ადასტურებს ჩვენს, ასე ვთქვათ, ურყევ ნებას და გზას, რომ ჩვენ ნატოს წევრები გავხდეთ. იმიტომ რომ რეალურად ხო ნატოს წევრობა რა არის, ხომ? ეს არ არის ის, რომ აქ საქართველოში აუცილებლად უნდა იდგეს რაღაცა რამდენი ტანკი იქნება და რამდენი ჯარი, ხო? ეს არის ის, რომ ჩვენ ეკონომიკით, სასამართლოთი, სახელმწიფო ინსტიტუტებით, სოციალური დახმარების დონით გავხდებით ნატოს წევრების მსგავსი ქვეყანა და ამის ძალიან მაგარი მაგალითი არის, რაც ბალტიის ქვეყნების ეკონომიკას მოუვიდა, ანუ კი არ მოუვიდა, რაღაც ძალიან კარგი რამ მოუვიდა, რომ ძალიან სწრაფად დაიწყო მათმა ეკონომიკამ ზრდა, მას შემდეგ რაც ისინი ნატოს წევრები გახდნენ. და ეს ყველაფერი ბუნებრივია თითოეულ მოქალაქემდე რომ გადის, ეს ნიშნავს, რომ თითოეული მოქალაქის რაღაც ყოველდღიური ცხოვრება, სოციალური პირობები უმჯობესდება, სკოლები, გზები და ასე შემდეგ. ერთხელ საინტერესოა, ასე თქვენ თქვით, რომ იყო შეხვედრა არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებთან, სრული სპექტრი თქო, არ იყო წარმომადგენელი, ნაწილი იყო. საინტერესოა, რა იყო ის ძირითად საკითხები, რაც მათ დააყენენ, რა იყო ის კითხვები, რაც აინტერესებდათ ჩვენ ქვეყანაში არსებული რეალობის შესახებ და საინტერესოა მათ დააფიქსირეს თუ არა და ასევე ისაუბრეს თუ არა იმ დღის წესრიგის შესახებ, რაც აქვთ საქართველოს მიმართ. ესეთ შეხვედრები, აი რაღაც საერთაშორისო ვიზიტების დროს, ასე ვთქვათ, არასამთავრობოებთან შეხვედრები არის ხოლმე ძალიან მნიშვნელოვანი წყარო ამ ჩვენი უცხოელი პარტნიორებისთვის, რომ გაიგონ რაღაც რეალურად რა ხდება ქვეყანაში. მათ აინტერესებდათ ბუნებრივია ყველაფერი, სასამართლოდან დაწყებული კორუფციის, ასე ვთქვათ, მდგომარეობით, სახელმწიფო ინსტიტუტების მდგომარეობით დამთავრებული. ჩვენ ვისაუბრეთ ყველაფერზე ძალიან ღიად, უბრალოდ დახურულ რეჟიმში, მაგრამ ღიად და ყველაფერზე ვისაუბრეთ. მათ შორის კარგიც ვახსენეთ იმასთან ერთად, რომ მაგალითად ჩვენ
ყველანი ხედავთ რომ ამ ქვეყანაში არის ძალიან დიდი გავლენა ერთი პოლიტიკური ძალის და ამ პოლიტიკურ ძალაზე არის გავლენა ერთი კონკრეტული ადამიანის ბიძინა ივანიშვილის და როგორ ეს ყველაფერი ძირს უთხრის საქართველოს ინსტიტუტებს ასევე ისიც თქვით რომ კარგი რაღაცაც ხდება და მაგალითად ძალიან მნიშვნელოვანია ის რომ პროპორციული არჩევნები გვექნება და მიუხედავად იმ რისკებისა რომელიც ნულოვან ბარიერს მოყვება რომ ეს მაინც ძალიან მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ბიჭია და ყველა გვექნება საშუალება რომ უფრო მეტი პოლიტიკური ძალა ვიხილოთ პარლამენტში და აი ამ პრობლემებზე საუბრის შემდეგ ჩვენ ხაზგასმით აღვნიშნეთ ყველამ რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ აი ამ პრობლემებზე საუბრის შედეგად ნაბიჯი მათი მხრიდან იყოს არა ის რომ ვინმე თქვას რომ ეს ხალხი ამათ ამდენი პრობლემა ქონიათ და ხა ჩვენთანა უნდათო მაგრამ გაიხსენონ ის პერიოდი როდესაც თვითონ შედიოდნენ ნატოში თვითონ ამდენი პრობლემა ქონდათ და ნატო როგორ მიეხმარა ამ პრობლემების გადაწყვეტაში ჩვენთვის აი სწორედ ბოდიშო გაწყვეტენ და იქ რო თქვით ხალხის ძალიან დიდი დამსახურება იყო ამ პროპორციული არჩევნებისკენ სვლა და სწორედ სამოქალაქო აქტივიზმი გამოვიდა ამ შემთხვევაში თავისი სიძლიერეც აჩვენა ეს ჩანთი სახით მინდოდა და აი თქვენ საუბრობდით სწორედ ხშირად არის ისმის შესახებ რომ აი ძალიან ბევრი პრობლემა აქვს საქართველოს და ძალიან ბევრი გამოწვევა ის წინაშე დგას აი ეს მიდგომა ეს პრობლემების საუბარი ამდენად გამართლებულია თქო იმ ლიდერების მხრიდან რომელთა ქვეყანაში თავის დროზე ასე ძალიან დიდი პრობლემები იყო თუმცა თქო ალიანსმა გადადგა ნაბიჯი და ისინი დღეს უკვე ემიტარებაში მიიყვანა რაც არის აი ძალიან სწორედ არის ეს საკითხი დასმული იმიტომ რომ ჩვენ ამ საკითხებზე ვესაუბრებით ისინი ხედავენ სწორედ იმას რომ მაგალითად რა სიტუაცია იყო არ დავასახელებ ახლა ქვეყნებს უფრო ჩვენნაირი წარსულის მქონე ქვეყნებს რომლებიც დღეს ნატოს წევრები არიან მათთან რა სიტუაცია იყო სანამ ისინი ნატოს წევრები გახდებოდნენ რა პრობლემები ჰქონდათ და როგორ მიეხმარა ნატო აი ამ პრობლემების გადაწყვეტაში არათუ ამ პრობლემების გადაწყვეტაში არამედ რეალურად მათი მოქალაქეებისთვის უკეთესი ცხოვრების უზრუნველყოფაში გიორგი თქვენ აღნიშნეთ რომ ნატო არ არის მხოლოდ ასე ვთქვათ ტანკები, არ არის ეს სამხედრო დახმარება, ასე ვთქვათ დაიწყეთ ნატოს იდეის შესახებ საუბარი და ძალიან საინტერესო ფაქტი უსწრებდა წინ დღევანდელ ასე ვთქვათ ღონისძიებას გუშინ პატრიოტთა ალიანსმა კრევის პრეზენტაცია გააკეთა სადაც სხვადასხვა საკითხზე ისაუბრა და მათ შორის ერთ-ერთი იყო მიუმხრომლობის თემა, ასევე სამშვიდობო პოლიტიკის პირდაპირი დიალოგის გზით ასე ვთქვათ ურთიერთობა რუსეთთან. აი თქვენი აზრით კონკრეტულად გუშინ რო გამართა ეს კვლევა, ეს რაზე მეტყველებს და ზოგადად კვლევის შედეგებზეც რო ვისაუბროთ, რა დაგვანახა ამ კვლევამ? ამ კვლევას მე სერიოზულად არ აღვიქვამდი და თქვენც მოგიწოდეთ რომ ამას კვლევას მოეძახით, ეს არის რაღაც პოლიტიკური აქტი რუსული აგენტურის მიერ ჩატარებული და მეცაც გეტყვით. ესეთი რაღაცეები არის ტიპიური ნაბიჯები, რომელიც ხდება ხოლმე ქვეყნებში, რომლებიც ნატოს უახლოვდებიან. სულ ბოლო მაგალითი არის მონტენეგრო, სადაც აი ზუსტად იგივე ამბები ხდებოდა. აი იგივე რამდენიმე ხნის წინ იყო აქცია ამერიკის საელჩოსთან, ხო? ეს არის აი სწორედ ის ასე ვთქვათ, სახელმძღვანელოდან აღებული ნაბიჯები, რასაც რუსეთის აგენტურა ყველგან აკეთებს. იქაც ესე იყო, რომ რაღაცა იქ თითქოს ხალხის ასე ვთქვათ, სურვილია რომ ჩვენ ნატოში არ შევიდე და თითქოს და ის საერთოდ აბსურდი იყო, რომ რაღაც ამ კონფერენციაზე გაჟღერებული რეალურად არაფერი ახალი არ ითქვა ყოფილმა გენერალურმა მდივანმა, არაფერი ახალი არ თქვა. ეს არის ის ერთადერთი გზა, როგორც შეიძლება საქართველოს გახდეს ნატოს წევრი. ბუნებრივია, არავის არ გონია ხარ, რომ ნატოს წევრი რო გავხდებით, უცბად ნატო გამოუცხადებს ომს რუსეთს ამ ტერიტორიების გამო, მაგრამ ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ პირველი გვექნება გარანტიები, რომ საქართველოს დარჩენილ ტერიტორიაზე ნაბიჯს ვერ გადმოდგავს რუსეთის ჯარი და მეორე ის, რომ ჩვენ უკიდე განონდ გაგვეზრდება და დაგვიახლოვდება ის დრო, როდესაც ჩვენ ბოლომდე მთელ საქართველოს ტერიტორიაზე განვახორციელებთ კონტროლს. იმიტომ რომ რეალურად რომ შევხედოთ, ხო, ანუ ნატო დღეს წარმოადგენს იმ ქვეყნების ერთობლიობას, რომლებიც არიან არამხოლოდ ყველაზე დემოკრატიული, რომელსაც არამხოლოდ ყველაზე კარგი სასამართლო და ყველაზე კარგი ეკონომიკა, რაც მნიშვნელოვანია, და მეორე მხარეს არის რუსეთი, რომელიც მთელ მსოფლიოში, ვინც კი მსოფლიო წესრიგის წინააღმდეგ მოქმედებს, მეზობლებს ჩაგრავს, რაღაც ყველაზე დიდი დანაშაულების ჩამდენია, იქნება ეს რაღაც ჩრდილოეთ კორეა თუ სირიის დიქტატორი თუ ვინც კი ცუდი, ასე ვთქვათ, ცუდი ტიპი არის დღეს სოფლიოში, ყველას მეგობარი არის რუსეთი. ანუ ძალიან მარტივია ეს
და ხელისგულზე დევს ეს არჩევანი და ჩვენ უბრალოდ ვცდილობენ ახლა რომ რაღაცა манипуლირება გააკეთონ ჩვენს ეროვნულ გზნობებზე. ახლა ბუნებრივია რომელ ქართველს მოუნდება რომ ვინ იტყვის რომ რო დაუშვან ესე კითხვა რომ შენ ნატოში შეხვალ თუ ტერიტორიებს ანუ ნატოში რო შეხვალ ტერიტორიებს დაკარგა. ბუნებრივია ყველა გასცემს რომ არ შეხვალ ნატოში და ტერიტორიები დამიბრუნება. არ დგას ესე საკითხი. ეს არის აბსოლუტურად ხელოვნური საკითხის დასმა და იგივეს გაგრძელება არის სწორედ ნეიტრალიტეტი. ეს манипуლირება და რიგი საკითხებია. გიორგი, მოდი დავბრუნდეთ. შეხოდა ბუნებრივია მნიშვნელოვანია საინტერესო ასევე შიდა ამბებსაც ვისაუბროთ ქვეყანაში მიმდინარე პროცესების შესახებ. ბოლო პერიოდის ამბებს შეფასებაც უნდა მოვისმინოთ თქვენთან, აი პროკურატურის საკითხით დავიწყოთ მარიამ. პროკურატურაში დაბრებების ფენომენზეც რომ ვისაუბროთ, ბოლო პერიოდში ძალიან გახშირდა პროკურატურაში ამა თუ იმ ეს იქნება ოპოზიციური პარტიის ლიდერების დაბარება თუ თქვა სხვა პიროვნების დაბარება, მაგალითისთვის თქვა დაიბარეს ლაფერაშვილი და უდუბაშვილი. ეს პროცესები ბუნებრივია და ამ პროცესების უფრო მეტად მიტანა ხალხისთვის დაბარებების შესახებ თითქოს შესაძლო რაღაც გარემოებების გამოკვეთის შესახებ რაზე მიუთითებს, რა შინაარსის მატარებელი შეიძლება იყოს და რას გვეუბნება ეს სტრუქტურა თქვა აი ამ ქმედებებით. დღევანდელი პროკურატურის ასე თქვა პროკურატურა დღევანდელი პროკურატურა არის ყველაზე კარგი ილუსტრაცია სახელმწიფოს მიტაცების, რასაც ეს არის ტერმინი ესეთი, როდესაც მინდა ვთქვათ, რომ რაღაც ინსტიტუტებზე, რაღაც სახელმწიფო ორგანოებზე არის არა ავტორი, არა უფლებამოსილი ადამიანების მიერ განხორციელებული კონტროლი. დღევანდელი პროკურატურა პირდაპირ კონტროლირდება ბატონი ივანიშვილის მხრიდან. ეს მხოლოდ ამ პროკურორის, ამ მთავარი პროკურორის, ასე ვთქვათ, დამსახურება ბჭყალებში არ არის, ეს მანამდეც ასე იყო, თუმცა ეს დღევანდელი პროკურორი ვიცით ყველამ, რომ იყო ბატონ ივანიშვილის დობით აღჭურვილი პირი და მისი პირადი ადვოკატი. ეხლა სამწუხაროდ მოხდება ის, რომ ესეთი მიზანი აქვს მართო პარტიას, რომ ეს ბატონი გახდება უზენაესი სასამართლოს წევრი 60-ს და ამბობენ, რომ შეიძლება თავმჯდომარეც კი გახდეს. ნახოთ, დავილოთ ამ მოვლენებს, მაგრამ ეს როგორც თქვი, ეს არის მანიშნებელი იმისა, იმ სისტემური პრობლემისა, რომელიც ჩვენ გვაქვს, რომ ინსტიტუტები, ვერც ერთი ინსტიტუტი სამწუხაროდ რაღაც პატარა გამონაკლისების გარდა ვერ მოახერხა ვერც ერთმა ინსტიტუტმა ის, რომ რაღაც ივანიშვილის ნებას შეეწინა აღდეგოს და მის წინა აღდეგ წავიდეს. გიორგი, ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ ასე ვთქვათ სასამართლო სისტემაზე საუბარს, მაგრამ ასევე მნიშვნელოვანი საკითხია მედია გარემო, ჩვენს ქვეყანაში არსებული მედია გარემო, რადგანაც ქვეყნის განვითარებისთვის, დემოკრატიული პროცესებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი როლი ენიჭება მედიას. და დღეს რაც ხდება ასე ვთქვათ სხვადასხვა ტელევიზიებთან მიმართებაში იგივე და ჩვენს ტელევიზიაშიც არის მთელი რიგი ასე ვთქვათ საეჭვო პროცესები და გამოწვევები, რომლებსაც ჩვენც ვაკვირდებით და ყურადღებისთვის მოუხმობთ სხვებსაც, ასე ვთქვათ, როგორ შეიძლება შეფასდეს დღევანდელი მედია გარემო და ვისი გავლენით ხდება, ასე ვთქვათ, ეს მიმდინარე მოვლენები? სამწუხაროდ ამაზე პასუხი ძალიან მარტივია. ეს არის ხელისუფლების და მართველი გუნდის პოლიტიკა, რომ კრიტიკულ, დამოუკიდებელ, ზოგ შემთხვევაში ოპოზიციურ მედიას შეუზღუდოს მოქმედების არეალი, ასე ვთქვათ, ძირი გამოუთხაროს და რაღაც ზოგ შემთხვევაში სარედაქციო პოლიტიკაც კი შეცვალოს კიდეც, აი რაც ჩვენ რუსთავი ორი შემთხვევაში ვნახეთ. თქვენს შემთხვევაში რაც ხდება, ესეც ერთმნიშვნელოვნად ძალიან ბევრ კითხვას ბადებს და ჩვენ ამაზე დიდი ხანია ვსაუბრობდით მთელი სამოქალაქო სექტორი. შეგიძლიათ კომპლიმენტათაც მიიღოთ რა, თქვენ ძალიან კარგად რომ მუშაობთ და მართლა დამოუკიდებლები და მიუკერძოებლები რო ხართ, მაგიტომ არის თქვენს წინააღმდეგ ეს ყველაფერი. ეს ნუგეში კი არ არის მესმის, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში კარგ საქმეს აკეთებთ და ესე უნდა გააგრძელოთ. მედია გარემო ერთმნიშვნელოვნად საქართველოში არის ძალიან პრობლემული. ჩვენ ხედავთ უკან გადადგმულ ნაბიჯებს ამ მიმართულებით. რუსთავი ორი იყო პირველი, რომელსაც ასე ვთქვათ თავს დაესხა ხელისუფლება და მრავალი წლის ძალისხმევის შედეგად მაინც მიაღწია თავისას. რუსთავი ორის აი ეს კრიტიკული ნაწილი და საინფორმაციო პოლიტიკა ნახეთ რომ შეიცვალა და გადავიდნენ ეს ხალხი სხვა ტელევიზიები ჩამოყალიბეს და ეხლა ვხედავთ რომ მათ წინააღმდეგაც რაღაც გარკვეული ინტერესი აქვს პროკურატურა და საგამოძიებო ორგანოებს. ტევ პირველიც უნდა აღინიშნოს აუცილებლად რომ ესეც არის ერთ-ერთი გამორჩეული ობიექტური და დამოუკიდებელი მთავრობისგან ტელევიზია და მათაც ნახეთ რომ მის მფლობელის
მამის წინააღმდეგაც საქმე არის. არამარტო საქმე არ დურავენ, ბრალდებულია ეს ადამიანი. ძალიან სასაცილო ბრალდება. დიახ, გიორგი, ჩვენ ამ შემთხვევაში შეიძლება მედია გარემოს არის ყველაზე ძლიერი იარაღი სიტყვა, რომელთაც შეიძლება ჩვენი ეთერის საშუალებით ვისაუბროთ იმ გამოწვევების და იმ ობიექტურად და რა რეალობაც არსებობს ჩვენ ქვეყანაზე, ჩვენს მაყურებელს მოქალაქეებს მიმოწოთ, თუმცა არიან ადამიანები, ვთქვათ, რომლებსაც საკუთარი უფლებების დაცვა, თქოს სხვადასხვა გზით უწევს საკუთარი ინტერესების, თუნდაც მე საუბარი ბუნებრივი მაქვს ახალი პოლიტიკური პარტიების გამოჩენის, სამოქალაქო საზოგადოებრივი ორგანიზაციების, საზოგადოებრივი მოძრაობების შექმნის შესახებ, ბოლო პერიოდში თუნდაც მამუკა ხაზარაძის ფიგურაზე საუბარი და ლელოს შესახებ, აღნიშნული ორგანიზაციების შექმნა, პოლიტიკური პარტიების ჩამოყალიბება, გააქტიურება, რაზე მიუთითებს და მათი მთავარი იდეა და მიზანი რა არის? არის ის კი მთავარი, რომ ვთქვათ, უკეთესი ვითარება შეიქმნას ჩვენს ქვეყანაში, თუ ისინი უკვე ხედავენ საშიშროებას იმ შესახებ, რომ შესაძლებელია იმ სახელმწიფო მანქანამ მათ ისინი ისეთ ვითარებაში მოაქციონ, რომ საკუთარი თავის დაცვა ვერ შეძლოს. და ბუნებრივია ფაქტია მოაქციეს უკვე, რადგან ეს ნაბიჯებიც გადაიდგა, არაერთი ექსპერტი საუბრობს აი ამ საკითხებზე. ხო, ეს ალბათ ამას ყველაფერს დრო აჩვენებს და ეს კითხვა არის მათ მიმართ ალბათ რა მიზნები აქვთ. ხა კონკრეტულად არავისზე არ ვისაუბრებ, მაგრამ ძალიან კარგია, რომ რაღაც საზოგადოებრივი მოძრაობები იქნება თუ რაღაც საზოგადოებრივი აქტივობა არის ამ ქვეყანაში, თუმცა ასევე უნდა ვიყოთ ძალიან ფრთხილად, იმიტომ რომ სამწუხაროდ არის ის ტენდენციაც, რომ ხელოვნურად შეიძლება შეიქმნას რაღაც მოძრაობები, რომლებიც რეალურად ხელისუფლების კონტროლის ქვეშ იყვნენ. იგივე პროცესია, რაც მაგალითად სამოქალაქო სექტორში ხდება, როდესაც რაღაც სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაცია იქნება ვითომ დამოუკიდებელი და რეალურად ხელისუფლების გავლენის ქვეშ არის. პოლიტიკური ვითარება, რომ ძალიან ასე ვთქვათ პოლარიზებულია, ეს ყველა ვიცით. ხედავთ იმას, რომ და 20 ივნისის დემონსტრაციებმაც აჩვენა, რომ მოთხოვნა ხალხში ნამდვილად არის ჩვენ მოქალაქეებში, რომ უკმაყოფილების გრძნობა არის და სადღაც უნდა გამოიხატოს ეს. თუმცა ახალი სისტემას არჩევნო, თუნდაც პროპორციული ნულოვანი ბარიერი, ესეც თქვა აი ამ კონტექსტში შეიძლება აღნიშნული საკითხის განხილვა. მე ხოგეუნებით, აი მიუხედავთ იმ რისკების, რასაც ვამბობ, ამ ყველაფერს ძალიან დიდი ოპტიმიზმით უყურებ. ეს არის, ეს შეიძლება იყოს რეალურად ის გზა, სადაც ხომ ვიცით ყველამ გამოგეთხოვთ, რომ ძალიან ბევრი გადაუწყვეტელი მოქალაქე ყავს და ძალიან ბევრი ადამიანია, ვინც არჩევნებზეც კი არ დადის. იქნება ეს რაღაც ახალი მოძრაობები იყოს ის მოძრაობები და ის ძალები, ვის გამოც ის ხალხი, რომელიც არ დადიოდა არჩევნებზე, წამოვა. იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. 20-20 არჩევნები იქნება ალბათ კრიტიკულად მნიშვნელოვანი ჩვენი დღევანდელობისთვის და რაღაც წყალგამყოფი. ეს იქნება პირველად სრულად პროპორციული. მიუხედავად იმისა, რომ ნულოვანი ბარიერია, მაინც ძალიან პოზიტიური და ეს რეალურად მიცემს საშუალებას, რომ ყველა, ასე ვთქვათ, პოლიტიკური და საზოგადოებრივი სივრცის ყველა კუთხის წარმომადგენელი მოხდეს საკანონმდებლო ორგანოში. ხო, საინტერესო აი ამ შემთხვევაში რა შეიძლება იყოს თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების გარანტი, ასე და ვარ. 20-20-ისთვის. გარანტი არის მხოლოდ გამჭვირვალობა ყოველთვის. გამჭვირვალობა და ის, რომ ვიცოდეთ ჩვენი უფლებები, ვიცოდეთ, რომ რეალურად არჩევნებზე წასვლით და არჩევანის გაკეთებით ჩვენ ვირჩევთ, რეალურად ვირჩევთ ჩვენ მომავალს. ის აპათია, რომელიც გვაქვს ხოლმე ხშირად, რომ აი მე ჩემი ერთი ხმა რაც გადაწყვეტს, ესე არ არის. ჩვენნაირი არის 10 და 100,000 ადამიანი და ყველანი ერთად თუ ავდგებით და მივალთ არჩევნებზე, ჩვენ რეალურად მოვიტანთ ამ შედეგს და ამ ცვლილებას, თუ გვინდა რომ ცვლილება გაკეთდეს. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არ მოვექცეთ იმ რაღაცა მითების ქვეშ, რომ თითქოს ვიღაცა ნახავს ჩვენ ვის მივეცით ხმა და ეს ხომ გახსოვთ, ყოველი არჩევნების წინ არის ეს ყველაფერი. ვერავინ ვერაფერს ვერ ხედავს, შეგიძლიათ დარწმუნებით იყოთ, ვისაც თქვენ გადაწყვეტთ იმას მიცეთ ხმა და ვერავინ ვერ გააკეთებს დედამიწის უბზე მაგის იდენტიფიცირებას ვის მიეცით ხმა. დიახ, გიორგი, ბოლო საკითხი რაც არის, რასაც შეიძლებაც გადაცემს ვამზადებდით საკითხებს სასამართლოს საკითხზე აუცილებლად უნდა ვისაუბროთ. უზენაი სასამართლოში დასნიშნული მოსამართლეების კითხვა-პასუხიც მოვისმინეთ მინდავენდო სასამართლოს ესეთი გვერდი, სადაც მოქალაქეებს შეეძლოთ დამატებით თითოეული ესე ვთქვათ მოსმენილი კანდიდატის შესახებ მეტი ინფორმაცია მიიღოთ. იქ იყო კითხვები, რომელზედაც მიიღეთ ესეთი პასუხები, რამაც საზოგადოების თითოეული წევრის აღშფოთებაც გამოიწვია, ზოგის გაღიზიანება შეიძლება ითქვას. ბუნებრივია, ის ადამიანები, ვთქვათ, ბევრმა მათი კომპეტენციის საკითხიც დააყენა. აი ძალიან მნიშვნელოვანიცაც ქვეყანაზე გამართულ ქვეყანაზე გვაქვს საუბარი, აღნიშნული სისტემა, მართლმსაჯულების სისტემა იყოს მობილიზებული. აი ამ კუთხით
თქვენი გამოცდილება და გამომდინარე თქვენი ორგანიზაციის ხედვიდან გამომდინარე, რა ვითარება გვაქვს დღეს სწორედ აი ამ უმაღლეს ინსტანციაში, რა პრობლემები არის ყველაზე დიდი და შორულ პერსპექტივაში ჩვენ შეიძლება მივიღოთ ის ადამიანები, რომლებიც წლობით იქნებიან ამ სისტემაში, რა ვითარება დადგება თქვენ სახელმწიფოსთვის და ასევე თითოეული მოქალაქისთვის, მათ შორის ჩვენთვის, თქვენთვის და ასე შემდეგ. კი, ძალიან კარგი კითხვაა, იმიტომ რომ ის ხალხი იქ სამუდამოდ რომ მიიჩნება და ცხოვრების მანძილზე, ეს არ მხოლოდ მათი ცხოვრება, ჩვენი ცხოვრების ბოლომდე ეს ხალხი გვეყოლება. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, ვინ ყავს ამ უმნიშვნელოვანეს ინსტიტუტში, იმიტომ რომ სასამართლო ხელისუფლება რაღაცა ჩვენ ახლა სასამართლოს რო ამბობ, წარმოგვიდგენია ხოლმე, ალბათ ჩვენ რა შეხებაც ხონია სასამართლოს და ზოგ შეიძლება არც ხონია და რაღაცა ესეთი ასე ვთქვათ ლიმიტირებული ხედვა გვაქვს ხოლმე. რეალურად სასამართლო ხელისუფლება ეს არის უმნიშვნელოვანესი ნაწილი დემოკრატიის, რომელმაც უნდა დააბალანსოს მომავალში ვინმე თუ გადაწყვეტს მაგალითად სახელმწიფოს მიტაცებას თუ ვინმე თუ გადაწყვეტს რომ პარლამენტში რაღაც უკანონობა ჩაიდინოს, აი ამ ყველაფრის ბალანსი და დამბალანსებელი უნდა იყოს სასამართლო. ჩვენ აი ეს დავინახეთ ძალიან მაგრად ბრიტანეთის შემთხვევაში, ახლა როდესაც პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილება გააუქმა მოსამართლემ ძალიან წყნარი ხმით და ეს იყო რეალურად იმის მაჩვენებელი, რომ აი სასამართლო როგორი უნდა იყოს და როგორ უნდა მუშაობდეს. დღეს ჩვენ ასაც ხედავთ, ეს არის ძალიან სახიფათო პროცესი. ჩვენ როგორც ვიცით, მაყურებლებმაც იციან დარწმუნებულია, რომ ყავს ეგრეთ წოდებული კლანი სასამართლოში, ეს არის ხალხთა ჯგუფი, რომლებიც აკონტროლებენ სრულად სასამართლოს, მის ყველა ინსტანციას, დღემდე გარდა უზენა ეს ისა. ისინი იყვნენ წარმოდგენილი ასე უმრავლესობით იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, რომელიც არის ასე ვთქვათ სასამართლოს მართველი ორგანო, რომელიც ნიშნავს და ათავისუფლებს მოსამართლეებს, რაღაცა ზოგს პრემიას გამოუწერს, ზოგს გააგდებს დასჯის რაღაც გამო. აქაც და ყველა სასამართლოზე ყავს მოკლედ ეს ჯგუფი ხალხისა, ალბათ ესე 20-ოდე ადამიანი და მათთან დაახლოებული პირები. დაახლოებული არიან ზოგი ნათესავები, ზოგი ძმაკაცები, ზოგი დაქალები, რაღაც ბავშვის ნათლიები და ასე შემდეგ. და ეხლა ჩვენ ხედავთ, რომ ამ ხალხით, უმეტესად ამ ხალხით და ამას დამატებული ბატონ ბიძინა ივანიშვილთან პირადად ლოიალური ხალხით მოხდება უზენა ეს სასამართლოს დაკომპლექტება. ანუ რეალურად ჩვენ ხედავთ, რომ თუ ეს პროცესი ესე ბოლომდე მივიდა, ჩვენ გვეყოლება გვექნება სიტუაცია, როდესაც ბატონ ივანიშვილი აკონტროლებს აღმასრულებელ ხელისუფლებას, პარლამენტს და ასევე სასამართლოს. ეს პროკურატურაზეც საუბრობდით. დიდი მადლობა თქვენთან საუბრისთვის, რომ მოახერხეთ გამონახეთ, რომ იყავით ჩვენი სტუმარი, არაერთ საკითხი მოიხილეთ, მარია მოკლედ. და დავინახეთ კიდევ ერთხელ, რომ ყველაფერი ერთმანეთთან კავშირშია და ძალიან საყურადღებო პროცესები მიმდინარეობს. მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ გიორგი ონიანი, დიდი მადლობა და გააგრძელეთ ის ძალიან მაგარი მუშაობა, რასაც აკეთებთ. ახლა ჩვენი სტუმარი იყო გიორგი ონიანი, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აღმასრულებელი დირექტორის მოადგილე, გემშვიდობებით თქვენს წარმატებებს გისურვებთ.